როგორც მოიხსენებათ, შეფოდროფუნდა საელჩოებთან ჩვენ გავაცანეთ სიტუაცია, რომელიც ამ ბოლო დროს განვითარდა საქართველოში. მოიხსენებათ, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ დაივიწყა, რომ ქვეყანაში არსებობს კანონი, ანგარის აღარ უწევენ საერთოდ სამართალს და ძალიან ბევრ უკანონმოქმედებას ახორციელებენ ჩვენი კოალიციის წინააღმდეგ. ის ფაქტი, რომ ასობით მოქალაქეებს უკვე ასეულობით უკვე ებარებენ მოქალაქეებს, უწყობენ გაუგებარ დაკითხვას, რომ კონტროლის პალატა გადაიქმნა ახალ პროკურატურად, რომელიც სიმძაფრით ალბათ ეჯიბრება არსებულ პროკურატურას, თავის ქმედებებით უწყობს გაუგებარ დაკითხვებს, ახდენს ზეწოლებს, აპატიმრებენ ფულს, თხოვენ მოქალაქეებს, რომლებმაც ფიზიკურმა პირებმა, რომლებმაც გადარიცხვა გააკეთეს ქართულ ოცნებაში, თანხების უკან დაბრუნებას ახერხებენ და აჯარებენ ყველაფერს და ყველა სირგლივ, რაც კი შეიძლება. და საერთოდ მე მგონი უკანონობის ვარხალალია დღეს ქვეყანაში. მე ვისარგებლებთ შემთხვევით, აქ ბევრი ტელევიზია დღეს და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ პატივისცემენ კანონს, პატივისცემენ სამართალს, რამე თუ მათ ოდესღაც ამ კანონდარღვევებზე მოუწევთ პასუხისგებლობა.